Studentul șefta Lelos Tamjdomare și Saubres Anes Gaurebas stagirebas tandak avșirebit partii inițiative. Amuka Hazaradzist, Mitmatina Miezet, Gerzote, Sagirodate, Sebulevepši, Ekustuani Anes Gaurebas stagirebas stagirebas. Discuția în Ziuris Park și Gaimita. Საქართველოში ახალგაზრდები ტოვებენ ჩვენ ქვეყანას. Ჩვენი ინიციატივა ეხება იმას, რომ ამ ადამიანებს, ამ ახალგაზრდებს, რომელიც არის მამოძრავებელი ნებისმიერი საზოგადოების და ნებისმიერი ქვეყნის, მივცეთ საშუალება, რომ დარჩნენ საქართველოში. Ამისათვის ლელოს ინიციატივა, რომ ექვსთვიანი, კერძო და სახელმწიფო დაწესებულებებში და ორგანიზაციებში ამ ახალგაზრდებს მიეცეთ ანაზღაურებადი პრაქტიკის საშუალება. Ეს არის მნიშვნელოვანი ორი კუთხით. Პირველი, რომ მათი ცოდნა გადაითარგმნოს კონკრეტულ საქმიანობაში და ამავე დროს შემოვიდეს მენტორის ინსტიტუტი, სადაც თაობებს შორის დაიწყება კავშირი და პროფესიონალური და პროფესიული გამოცდილების გაზიარება. Სტუდენტებისთვის მნიშვნელოვანი გამოწვევა უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ დასაქმება. დღესდღეობით საქართველოში არ არსებობს შესაძლებლობა, რომელიც სტუდენტებს მოგცემს იმის შანსს, რომ დავსაქმდეთ ჩვენი სპეციალობით. Აქედან გამომდინარე, მე როგორც სტუდენტი მოხარული ვარ და ვიმედოვნებ, რომ ეს ყველაფერი სისრულეში მოვა.